პავლე მოციქულის პირველი წერილი თესალონიკელთა მიმართ. თავი პირველი. პავლე, სილოვანე და ტიმოთე თესალონიკელთა ეკლესიას, მამა ღმერთსა და უფალ იესო ქრისტეში. მადლი თქვენ და მშვიდობა ჩვენი მამა ღმერთისა და უფალ იესო ქრისტესგან. მარადის ვმადლობთ ღმერთს ყველა თქვენგან ისთვის და გიხსენებთ ჩვენს ლოცვებში. განუწყვეტლივ გვახსოვს თქვენი რწმენის საქმე, სიყვარულის შრომა და თქვენი იმედიანი მოთმინება ჩვენს უფალ იესო ქრისტეში, ჩვენი ღმერთისა და მამის წინაშე, ვინაიდან ვიცით თქვენი რჩეულება ღვთის საყვარელო ძმანო. რადგან ჩვენი სახარება მხოლოდ სიტყვით კი არ გეუწყათ, არამედ ძალით, სული წმიდით და სრული დამაჯერებლობით. თუმცა თვითონვე იცით, რანი ვიყავით თქვენ შორის თქვენთვის. თქვენ თვითონ გახდით ჩვენი და უფლის მიმბაძველები, რადგან დიდ გასაჭირში მიიღეთ სიტყვა სული წმიდის სიხარულით. ისე, რომ ნიმუშად იქეცით ყველა მორწმუნესათვის მაკედონიასა და აქაიაში. ვინაიდან თქვენგან გაისმა უფლის სიტყვა, არამხოლოდ მაკედონიასა და აქაიაში, არამედ ყველა სხვა ადგილას მისწვდა თქვენი ღვთისადმი რწმენა ისე, რომ აღარაფერი გვაქვს სათქმელი. ვინაიდან თვითონვე ხვებიან ჩვენზე, როგორი შემოსვლა გქონდა თქვენთან და როგორ შემობრუნდით კერპებისგან ღვთისკენ, რათა ემსახუროთ ცოცხალ და ჭეშმარიტ ღმერთს და მოელოდეთ ზეციდან მის ძეს, რომელიც მკვდრეთით აღადგინა, იესოს, რომელიც მომავალი რისხვისგან გვიხსნის ჩვენ. თავი მეორე. რადგან თავადვე იცით ძმებო, რომ ჩვენი თქვენთან შემოსვლა ფუჭი არ ყოფილა. ოღონდ მანამდე ფილიპეში გატანჯულებმა და გალანწულებმა, როგორც იცით, გაბედულება მოვიკრიფეთ ჩვენს ღმერთში, რომ გვექადაგა თქვენთვის სახარება, მიუხედავად მრავალი წინააღმდეგობისა. ვინაიდან ჩვენს შეგონებაში არც საცდური ყოფილა, არც უწმინდურება და არც ძლიერება. არამედ, როგორც ღვთისგან გამოვიცადეთ, რომ ჩვენთვის მოენდო სახარება, ისევ ლაპარაკობთ და ვაამებთ არა ადამიანებს, არამედ ღმერთს, რომელიც სცდის ჩვენს გულებს. რადგან არც პირმოთნე სიტყვებით გვილაპარაკიაო დესმე, როგორც იცით, და არც ანგარებით, ღმერთია მოწმე. არ ვეძიებთ კაცთაგან დიდებას, არც თქვენგან, არც სხვებისგან. თუმცა კი შეგვეძლო მძიმე ტვირთად დაგწოლოდით, როგორც ქრისტეს მოციქულები. მაგრამ შვიდად ვიქცეოდით თქვენ შორის, როგორც მეძუძური თავის ბალღებს რომ დაღფოფინებს. ასევე ჩვენც, თქვენ დამი გულმხურვალთ გსურდა მოგვეცა თქვენთვის არამარტო ღვთის სახარება, არამედ ჩვენი სიცოცხლეც, ვინაიდან საყვარელნი გახდით ჩვენთვის. ხომ გახსოვთ ძმებო, ჩვენი შრომა და ჯაფა, დღე და ღამე შრომობდით, რათა არავის დაგწოლოდით ტვირთად და ისევ ქადაგებდით თქვენ შორის ღვთის სახარებას. მოწმენი ხართ თქვენც და ღმერთიც, თუ რა წმიდად, სამართლიანად და უმწიკლოდ ვიქცეოდით თქვენს მიმართ მორწმუნენო. რადგან იცით, რომ ისე შევაგონებდით თითოეულ თქვენგანს, როგორც მამა შვილებს. განუგეშებდით და გარწმუნებდით, რომ გევლოთ ღვთის ღირსად, ვინც თავისი სამეფოსა და დიდებისკენ მოგიწოდებთ. ამიტომ, ჩვენც განუწყვეტლივ ვმადლობთ ღმერთს, რომ თქვენ, როცა ჩვენგან მოსმენილი ღვთის სიტყვა მიიღეთ, მიიღეთ იგი არა როგორც კაცთა სიტყვა, არამედ როგორც ღვთის სიტყვა, როგორც სინამდვილეშია, რომელიც მოქმედებს კიდეც თქვენში, მორწმუნენო. რადგან თქვენ ძმებო, გახდით იუდეაში მყოფი ღვთის ეკლესიების მიმბაძველნი ქრისტე იესოში, ვინაიდან თქვენ ციგემეთ ტანჯვა თქვენი თვისტომებისგან, ისევე როგორც მათ იუდეველთაგან, რომელთაც უფალი იესოც მოკლეს და მისი წინასწარმეტყველნიც და ჩვენც გამოგვრეკეს, რადგან ღმერთს არ ამებენ და ყველა ადამიანს ეწინააღმდეგებიან. წარმართებთან ლაპარაკშიც გვაბრკოლებენ, რომ არ ვიხსნათ ისინი, რითაც მუდამ უმატებენ თავიანთ ცოდვებს და საბოლოოდ მოაღწია კიდეც მათზე რისხვა. ჩვენ კი ძმებო, ცირეხნით რომ დაგშორდით სახით და არა გულით, მით უფრო მეტად ვესწრაფვით თქვენი სახის ხილვას დიდი წადილით. ამისთვის გვინდოდა, განსაკუთრებით კი მე, პავლეს,
ერთი ორჯერ თქვენთან მოსვლა, მაგრამ სატანა გვაბრკოლებდა. რადგან ვინ არის ჩვენი იმედი, ან ჩვენი სიხარული, ან ჩვენი სიქადულის გვირგვინი, თუ არა თქვენ, ჩვენი უფლის, იესო ქრისტეს წინაშე მისი მოსვლისას, ვინაიდან თქვენ ახართ ჩვენი დიდება და სიხარული. თავი მესამე. ამიტომ, რა კი მეტის მოთმენა ვეღარ შევწელით, გადავწყვიტეთ მარტო დარჩენილიყავით ათენში. Da გამოგზავნეთ ტიმოთე, ჩვენი ძმა და ღვთისმსახური, ჩვენივე თანამშრომელი ქრისტეს სახარებაში, რათა გაგვეპტკიცებინეთ და გვენუგეშებინეთ თქვენს რწმენაში, რათა არავინ შემდრკალიყო ამ გასაჭირში, რადგან თვითონვე იცით, რომ საამისოდ ვართ დადგენილნი. ვინაიდან ჯერ კიდევ თქვენთან ყოფნისას წინასწარ გითხარით, ჭირი მოგველის მეთქი, რაც აღსრულდა კიდეც, როგორც იცით. Ამიტომ მეც ვეღარ შევძელი მეტის მოთმენა და ტიმოთე გამოგზავნე თქვენი რწმენის ამბის შესატყობად. ვაი თუ გაცდუნათ მაცდურმა და ფუჭი გამოდგეს ჩვენი შრომა. ახლა კი, როცა ტიმოთე დაგვიბრუნდა და თქვენი რწმენისა და სიყვარულის ამბავი გვახარა, რომ ყოველთვის კეთილად გახსოვართ და გსურთ ჩვენი ხილვა, ისევე როგორც ჩვენ თქვენი. Ამიტომ, ყველა ჩვენს უბედურებასა და გასაჭირში, თქვენი რწმენის მეშვეობით ვინუგეშეთ თავი ძმებო, რადგან ახლა ვცოცხლობთ, რაკიღა მტკიცედ დგახართ უფალში. როგორი მადლობა შეგვიძლია შევწიროთ ღმერთს თქვენი გულისთვის, ყველა იმ სიხარულის გამო, რომლითაც ვხარობთ თქვენით ჩვენი ღვთის წინაშე. დღე და ღამე მხურვალედ ვლოცულობთ, რათა ვიხილოთ თქვენი სახე და შევავსოთ თქვენი რწმენის ნაკლულობა. თვით ჩვენმა მამა ღმერთმა და ჩვენმა უფალმა იესომ წარმართონ ჩვენი გზა თქვენსკენ. თქვენ კი უფალმა გაგიმრავლოთ და უხვად მოგცეთ სიყვარული ერთი მეორისა და ყველას მიმართ, როგორც ჩვენ ვართ თქვენდამი, რათა გამტკიცდეს თქვენი გულები უბიწოთ სიწმიდეში, ჩვენი ღმერთისა და მამის წინაშე, ჩვენი უფლის, იესო ქრისტეს მოსვლისას, მის ყველა წმიდანთან ერთად. ამინ. თავი მეოთხე. და ბოლოს, გთხოვთ ძმებო და შეგაგონებთ უფალ იესოში, რაც მიღებული გაქვთ ჩვენგან, თუ როგორ გმართებთ სიარული ღმერთის საამებლად, თუმცა ასეც სიარებით, რომ კიდევ უფრო იუხოთ ამაში, რადგან იცით, რაც დაგავალეთ თქვენ უფალ იესოსგან. ვინაიდან ღვთისნებაა თქვენი გაწმენდა, სიძვას განერიდეთ, რათა თითოეულმა თქვენგანმა იცოდეს თავისი ჭურჭლის შენახვა სიწმიდით და პატივით, და არა გარყვნილების ავხორცობით, წარმართების მსგავსად, რომლებიც ღმერთს არ იცნობენ, რათა არავინ გადავიდეს ზღვარს და ანგარებით არ მიუდგეს თავის ძმას საქმეში, ვინაიდან შურის მგებელია უფალი ყოველივე ამის გამო, როგორც ადრეც გითხარით და დაგიმოწმეთ. რადგან ღმერთმა უწმიდურებისკენ კი არა, სიწმიდისკენ მოგვიწოდა. ამიტომ უგულებელ მყოფელი ამისა არ უგულებელ ყოფს ადამიანს, არამედ ღმერთს, რომელიც გაძლევთ თქვენ თავის სული წმიდას. ხოლო ძმათ მოყვარეობაზე საჭირო არ არის თქვენთვის მოწერა, ვინაიდან ღვთის მიერ ხართ განსწავლულნი ერთი მეორის სიყვარულში. რადგან ასევე იქცევით ყველა ძმის მიმართ მთელს მაკედონიაში, მაგრამ გთხოვთ ძმანო, უფრო მეტად იუხვოთ ამაში. გულმოდგინე დეცადეთ იცხოვროთ წყნარად. აკეთეთ თქვენი საქმე საკუთარი ხელით, როგორც ჩვენ დაგავალეთ, რათა ღირსეულად დადიოდეთ გარეშეთა წინაშე და არაფრის საჭიროება არ გქონდეთ. არ გსურს ძმებო, უცოდინარნი იყოთ განსვენებულთა შესახებ, რათა არ ინაღლოთ სხვებივით იმედი, რომ არ გააჩნიათ. ვინაიდან თუ გწამს, რომ იესო მოკვდა და აღსდგა, მაშინ იესოში განსვენებულებსაც მოიყვანს ღმერთი მასთან ერთად. რადგან ამას გეუბნებით თქვენ უფლის სიტყვისამებ, რომ ჩვენ, ცოცხლად დარჩენილნი, უფლის მოსვლისას განსვენებულებს ვერ დავასწრებთ. ვინაიდან თვითონ უფალი ჩამოვა ციდან ბრძანების სიტყვით, მთავარანგელოზის ხმით და ღვთის საყვირით, და ჯერ ქრისტეში განსვენებულნი აღდგებიან. შემდეგ კი ჩვენ, ცოცხლად დარჩენილები, მათთან ერთად ვიქნებით ატაცებულნი ღრუბელში, რათა ჰაერში შევეგებოდ უფალს და ამგვარად უფალთან ვიქნებით სამარადისოდ. ამიტომ ანუ გეშეთ ერთმანეთი ამ სიტყვებით.
თავი მეხუთე. ხოლო დროზე და ვადებზე საჭირო არ არის რაიმე მოგწეროთ ძმებო. ვინაიდან თქვენ თვითონაც დანამდვილები დიცით, რომ უფლის დღე ისე მოვა, როგორც ქურდი ღამით. რადგან როცა იტყვიან, მშვიდობა და უსაფრთხოებაო, მაშინ დაატყდებათ თავს მოულოდნელად განადგურება, როგორც ფეხმძიმეს მშობიარობის ტკივილები, და ვერ დააღწევენ თავს. მაგრამ თქვენ ძმებო, სიბნელეში არ იმყოფებით, რომ ქურდივით წამოგეწიოთ დღე. ვინაიდან თქვენ ყველანი სინათლის შვილები ხართ და დღის შვილები. არც ღამისანი ვართ და არც სიბნელისა. ამიტომ ნუ დავიძინებთ, როგორც სხვები, არამედ გვეღვიძოს და ვიფხიზლოთ. ვინაიდან მძინარეებს ღამღამობით ძინავთ და ლოთები ღამით თვრებიან. მაგრამ ჩვენ, რა კი დღის შვილები ვართ, ვიფხიზლოთ და შევიმოსოთ რწმენისა და სიყვარულის აბჯარი და ხსნის იმედის მუზარადი. რადგან ღმერთმა რისხვისთვის კი არ დაგვადგინა, არამედ ხსნის მისაღებად ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მეშვეობით, რომელიც ჩვენთვის მოკვდა, რათა ჩვენ გვიძავს თუ გძინავს, მასთან ერთად ვიცოცხლოთ. ამიტომ შეაგონეთ ერთმანეთს და აღაშენეთ ერთმანეთი, როგორც იქცევით კიდეც. გთხოვთ ძმებო, პატივიეცი მომსახურეთ თქვენ შორის, თქვენს წინამძღოლთ უფალში და თქვენს დამრიგებელთ. უაღრესი სიყვარული გამოიჩინეთ მათდამი, მათი საქმის გამო, მშვიდობა გქონდეთ ერთმანეთში. და აჰა, შეგაგონებთ თქვენ ძმებო, დაარიგეთ უწესონი, ანუ გეშეთ სულმოკლენი, მხარი დაუჭირეთ უძლურებს და სურგრძელნი იყავით ყველას მიმართ. თვალი გეჭიროთ, რომ ბოროტის წილ ვინმეს ბოროტით არავინ მიაგოს. არამედ მუდამ ეცადეთ სიკეთეს მისდიოთ. ერთმანეთის მიმართ იქნება ეს, თუ ყველას მიმართ. იხარეთ მუდამ, ილოცეთ განუწყვეტლივ. მადლიერნი იყავით ყველაფრისთვის, რადგან ეს არის ღმერთის ნება თქვენთვის ქრისტე იესოში. სულს ნუ ჩააქრობთ, წინასწარმეტყველებას ნუ დაამცირებთ. არამედ ყველაფერი გამოსცადეთ და კეთილს ჩაეჭიდეთ. ერიდეთ ყოველგვარ ბოროტებას. თავად მშვიდობის ღმერთმა კი წმიდა ყოთ სრულად და მთლიანად, რათა თქვენი სული, სამშვინვანი და სხეული დაცულ იქნეს უბიწოთ ჩვენი უფლის, იესო ქრისტეს მოსვლისთვის. ერთგულია, ვინც მოგიწოდათ, რომელიც აღასრულებს კიდეც ამას. ძმებო, ილოცეთ ჩვენთვის. მოიკითხეთ ყველა ძმა წმიდა ამბორით. გაფიცებთ უფალს, ეს წერილი ყველა ძმას წაუკითხეთ. ჩვენი უფლის, იესო ქრისტეს მადლი თქვენთან. ამინ.